საქართველო არ არის დამოუკიდებელი ქვეყანა და ის ვაშინგტონიდან იმართება, რაც ჰილარი კლინტონის საქართველოში ვიზიტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, განაცხადა პარტია თავისუფალი საქართველოს გენერალურმა მდივანმა ალექსანდრე შალამბერიძემ დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრისას. მისი განცხადებით ამერიკის შეერთებულ შტატებს არც სურს და არც შეუძლია დაეხმაროს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში. პარტიის თავმჯდომარემ კახაკუკავამ კი ისაუბრა ერთწოდებულ ნეიტრალურ სამგზავრო მოწმობებზე. აღნიშნული მოწმობები საშუალებას აძლევს აფხაზეთისა და ოსეთის მოქალაქეებს საქართველოს გავლით მთელს მსოფლიოში იმოგზაურონ, თუმცა მათი ჯერ არავის უსარგებლია. ამერიკის დიქტატურისაგან განთავისუფლების პირველ საწყის პირობას წარმოადგენს. უარი ნატოს ჯარების დაუყოვნებლივი გამოყვანა ავღანეთიდან და ურთიერთობების დალაგება და დაწყობა საფრანგეთთან, გერმანიასთან, რუსეთთან. ჩვენ ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს ნებისმიერი ნაბიჯი თავს მოხვეული აფხაზებისათვის და ოსებისათვის. თბილისიდან იქნება ეს თუ ვაშინგტონიდან იქნება, აღიქმება მათ მიერ ისეთივე ტიპის ძალადობად, როგორც ჩვენ აღვიქვამთ სხვადასხვა მუხარებს, რომელიც კეთდება ხოლმე ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის ხდიდან.